Ძვირფასო თანამოქალაქემ. Როგორც იცით, დღეს ჩვენმა აბსოლუტურმა უმეტესობამ მიიღო მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. Პირველ რიგში მე მინდა მადლობა უთხრა ყველას უკლებლივ, ვინც დღეს მივიდა საარჩევნო უბნებზე, გამოხატა სრული თავისუფლების პირობებში, როგორც ჩვენ პირდებოდით, აბსოლუტურად გამჭვირვალე არჩევნებში, თქვენი პოლიტიკური ნება, გამოხატეთ თქვენი ხედვა საქართველოს უახლესი და გრძელვადიანი მომავლის. Ჯერჯერობით საარჩევნო შედეგები ითვლება და ჩვენ დაგვჭირდება კიდევ მინიმუმ რამდენიმე საათი, ვიდრე სრული სურათი გამოიკვეთება, მაგრამ უკვე ახლა exit poll-ების თანახმად შეიძლება ითქვას, რომ პროპორციულ კენჭის ხარში უპირატესობა მოიპოვა ქართული ოცნების კოალიციამ, ხოლო რაც შეეხება მაჟორიტარულ ოლქებს, იქ, როგორც ჩანს, ასევე მნიშვნელოვანი უპირატესობა მოიპოვა საქართველოს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ. საქართველოში საარჩევნო სისტემა არის მოწყობილი იმგვარად, რომ დაახლოებით შუაზე იყოფა ხმები პარლამენტში. ნახევარზე ცოტა მეტი შემოდის პროპორციულით და თითქმის ნახევარი შემოდის მაჟორიტარული ოლქებით. Ეს არის გაკეთებული იმისათვის, რომ საქართველოს ყველა რეგიონი, ყველა პატარა რაიონიც კი წარმოდგენილი იყოს თავის ისტორიულ საზღვრებში, ყველა საქართველოს მოქალაქის ხმა, მიუხედავად მათი რეგიონალური წარმომავლობისა, იხსმოდეს საქართველოს პარლამენტში და მთავრობაში. ამგვარად, ახლა ვიღებთ იმ სურათს, როდესაც საბოლოოდ ეს ჯერ უნდა დაითვალოს და გაირკვეს, ვის ექნება უმრავლესობა პარლამენტში, მაგრამ დღევანდელი სურათით სრულიად ნათელია, რომ ყველა შემთხვევაში არჩევნები შედგა. Არჩევნები შედეგად პარლამენტში პარლამენტის წევრებმა უნდა დაიკავონ თავისი ადგილები და ჩაერთონ დემოკრატიულ პროცესში. ერთი რამე არის, უნდა ითქვას, რომ როცა უყურებთ არჩევნების შედეგებს, პროპორციულ ხმებში ქართული ოცნების ძირითადი უპირატესობა ეფუძნება იმ ხმებს, რომელიც ამ კოალიციამ აიღო დიდი უპირატესობით საქართველოს დედაქალაქში თბილისში. თბილისის გარეთ პრაქტიკულად ყველა რეგიონში ასევე სერიოზული უპირატესობით ლიდერობს ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ჩვენ ყოფთ ქვეყანას თბილისსა და რეგიონებად. Ჩვენ ვართ ყველანი ქართველები, ჩვენ ვართ ყველანი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენ ყველანი უნდა დავდგეთ ერთმანეთს გვერდით, ჩვენ ყველამ უნდა შევძლოთ არსებული დემოკრატიის ფარგლებში ერთად მუშაობა, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა საარჩევნო კამპანია იყო დაძაბული, ემოციური, ხშირად სამწუხაროდ ბინძურიც, მაგრამ ეს ყველაფერი ხო უკანონოდ დარჩეს და ჩვენ უნდა შევძლოთ საქართველოს ყველა რეგიონის, ყველა მოქალაქის ინტერესების წარდგენა ახალ პარლამენტში და საქართველოს ახალ მთავრობაში. Მე როგორც პრეზიდენტი გარანტი ვარ იმისა, რომ ეს პარლამენტი, გადასვლა ამ პარლამენტიდან ახალ პარლამენტზე მოხდება უტკივნეულოდ, მოხდება კონსტიტუციის და დემოკრატიის ფარგლებში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახალი პარლამენტი შეძლებს ქვეყნისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებების მიღებას უახლოესი თვეების განმავლობაში.